საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩემო პატარებო. კვლავ გავაგრძელოთ ანბანის შესწავლა. გაიხსენეთ, ჩვენ წინა გაკვეთილზე შევისწავლეთ თანხმოვანი ასოპგერა პ. დღეს ვაგრძელებთ ისევ თანხმოვანი ასოპგერის შესწავლას, რომელსაც ქვია ც. ც ასოპგერა ანბანის მიხედვით, რიგის მიხედვით 27-ია და მას სახელი აქვს. მას ცინი ქვია. ცინი ანბან ციმციმა ასოა. ცისფერია და ცქრიალა. ციმა ანბანის ზღაზეცაში ციმციმით გაიცქრიალა. აი ესეთი ლამაზი ასოა ცინი. დააკვირდით კარგად, მოძებნეთ თქვენს მოძრავ ანბანში და ეხლა დავასახელოთ, მოდით, ც ასოპგერაზე დაწყებული სიტყვები და ასევე ისეთი სიტყვები, რომლებიც შეიცავს ც ასოპგერას. შეიძლება იყოს ასეთი სიტყვები: ერთმარცვლიანი, ორმარცვლიანი და მრავალმარცვლიანი. აი მაგალითად მოვიფიქროთ ერთმარცვლიანი სიტყვა. სიტყვა 9. სიტყვაში 9 ერთი მარცვალია, რადგანაც ა ერთი ხმოვანია. ასევე სიტყვა არის ცდა. აი რაღაცას რომ უცდი. ეს არის სიტყვა ცდა. აქაც ერთი მარცვალი გვაქვს, ხო? კიდევ შეიძლება შეგვიძლიათ დავასახელოთ ორმარცვლიანი სიტყვა. მაგალითად ციყვი. ციყვი. ცასობგერით იწყება, ხო? სამმარცვლიანი სიტყვა საცერი. მაგრამ ამ სიტყვაში ცასობგერით კი არ იწყება ეს სიტყვა, არამედ ცასობგერა შედის ამ სიტყვაში. მეორე მარცვალში ხვდება ეს ბგერა. კარგი, ახლა მე თქვენ დაგისვამთ ერთ შეკითხვას და თქვენ უნდა გამოიცნოთ პასუხი. მის პასუხში არის ცასობგერა ურევია, ანუ პასუხს ურევია ცასობგერა. დაუცილებლად მინიშნებებსაც მოგცემთ. ეს სიტყვა არის სულიერი საგნის სახელწოდება, რომელიც არის ცხოველი და მინდა გითხრათ, რომ არის შინაური სასარგებლო ცხოველი და გამოიყენება მისი ხორციც, ბეწვიც და რძეც. აი რომელი შინაური ცხოველია ეს? დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის ცხვარი. ცხვარი გინახავთ ბავშვებო? სოფელში ბევრ სოფელში არსებობს ცხვრებია რა და ძირითადად ცხვრები ყავთ უფრო მთიან სოფლებში. მე ახლა თქვენ წაგიკითხავთ ინფორმაციას ცხვრის შესახებ. გაგაცნობთ ამ ინფორმაციას და თქვენ უფრო კარგი წარმოდგენა გექნებათ, დიდარი წარმოდგენა გექნებათ ამ ცხოველის შესახებ. ცხვარი. ცხვარი შინაური ცხოველია. იგი მეტისმეტად წყნარი და მშვიდია. თავის დაცვა სრულებით არ შეუძლია. მეტისმეტად შიშარაა. ბევრი ცხვარი ერთად უკვე ფარაა. ფარას ყავს წინამძღოლი, რომელსაც ვაცი ქვია. ყველა ცხვარი ვაცის ნებაზე დადის. მას რომ ფეხი დაუსხლტეს და კლდეზე გადავარდეს, მთელი ფარა თან გადახვება. ცხვარს დიდი სარგებლობა მოაქვს ადამიანისათვის. მისი ბეწვისაგან, ანუ მატყლისაგან, ქსოვილებს ამზადებენ. ხორცი და რძე კი საკვებად გამოიყენება. სწორედ ამიტომ ამბობენ, სადაც ცხვარი მრავლდებაო, იქ სიღარიბე ქრებაო. აი ასეთი საინტერესო ცხოველია ცხვარი. ბავშვებო, მინდა გითხრათ, რომ ცხვარი ძირითადად ყავთ მთიან სოფლებში. აი თუშეთში, ხევსურეთში, მაღლითა სოფლებში, ხო? ფშავში და ასე შემდეგ. იქ ადამიანები სხვადასხვა შრომას საქმიანობას ეწევიან. აი მამაკაცები ცხვარში დადიან, ფარა დაჰყავთ საძოვარზე. ისინი მწყემსები არიან. აი ახლა კი მოგასმენინებთ ლექს ზუსტად აი მეცხვარეზე, მწყემსზე და დარწმუნებული ვარ თუ მოგეწონებათ და დარწმუნებული ვარ რომ მოგეწონებათ, ალბათ ზეპირათაც დაისწავლით. აგერ მეცხვარე მაღალ თაზე და კომბალი უდევს ვაშკაც ხარზე და სალამურს უკრავს ზარის ხმაზე და ცხვარიც ბევრი ყავს თავის თმაზე და
აი ასეთი ლექსია, მაგრამ აი კაცების გარდა ქალებიც საქმიანობას მისდევენ, ხო? მთის სოფლებში. აი რასაკეთებენ მაგალითად ქალები? ქალები ძაბზართავენ, ქსოვენ, ქარგავენ, ულიან შინაურს, აქონელს, ცხვარს, ძროხას და თავის შვილებს, შვილიშვილებს უქსოვენ ლამაზ ჭრელ წინდებს. ასევე წყაროზე დადიან წყლის მოსატანად. აი ეს ლექსი ახლა რომელსაც წაგიკითხავთ, ზუსტად ქალების საქმიანობაზეა, მთაში რას შომა საქმიანობას ეწევიან ქალები. გავიჩენ ცხვარსა და ძროხას. ვისწავლი ქსოვას და რთვას. ჭრელ წინდებს დაუქსოვ ბალღებს და მოვიტან წყვილ კოკა წყალს. აი ასეთი სიმღერასავით ამბობენ ხოლმე მთის ქალები, თავიანთ თავზე ყვებიან ხოლმე და ლექსად არის ეს ნათქვამი, ხო? კარგი. ჩვენ რადგანაც ამდენი ვისაუბრეთ ცხრის შესახებ, მე მგონი თქვენ უკვე ნათელი წარმოდგენა შეგექმნათ ცხრის შესახებ. მოდი ახლა ეს სიტყვა ავაწყოთ მაგნიტური ასოებით ჩვენს დაფაზე, ხო? ჩვენ გვესმის პირველი ასო მარცვალი უკაცრავად ცხვა. აი დააკვირდით. ცხვა და შემდეგ რი. აი ნახეთ. ორ მარცვლიანი სიტყვა ცხვარი. ცხვა რი. ნახეთ. რადგანაც ორი ხმოვანია. ეს ხმოვნებია ა და ი. ახლა ჩვენ ტრადიციულად როგორც ვამბობთ ხოლმე და როგორც ვასრულებთ ამ სავარჯიშოს, შევცვალოთ რომელიმე ასოფგერა, აი მაგალითად შევცვალოთ ა ხმოვანი ით. აბა ნახოთ სიტყვა თუ შეიცვლის მნიშვნელობას. აი ნახეთ. სულ სხვა სიტყვა მივიღეთ, ხო? აბსოლუტურად სხვა. ცხვირი, ცხვარი სხვა სიტყვა, ცხვირი სხვა სიტყვა. ერთმა ასომ სიტყვა შეუცვალა შინაარსი და მნიშვნელობა. კარგით, თუ ჩვენ ისევ დავაბრუნებთ. აი ასე. და წინ დაუმატებთ. აი ამ მარცვალს. ნახეთ, ერთი მარცვალი დავამატეთ. აი ნახეთ. წავიკითხოთ აბა, აი დავამატეთ ნამ. და ცხვარი დარჩა უცვლელი. ერთი მარცვლის დამატებამ დამატებით სიტყვამ შეიცვალა მნიშვნელობა და მივიღეთ სიტყვა ნამ ცხვარი. დიახ, აი ასეთი სავარჯიშოები თქვენს ნებისმიერ სიტყვებზე შეგიძლიათ შეასრულოთ ხოლმე, ხო? თქვენი მოძრავი ანბანით ითამაშოთ აი ამ ასოებით, ხო? და მიიღოთ ახალი სიტყვები. ახლა კი გადავინაცვლოთ პლაკატზე, სადაც წერია ცხვარი და ზუსტად ტექსტი უნდა წავიკითხოთ, რომ კარგად ვივარჯიშოთ კითხვაში. აბა დააკვირდით კარგად, აი სურათი მოცემულია ცხვრის. და პირდაპირ წერია, კითხულობთ სრულად ცხვარი. ახლა დავმარცვლოთ ცხვარი. ასოფგერებად წავიკითხოთ ც, ხ, ბ, ა, რ, ი. ასოფგერა ც. ახლა გადავიდეთ დამარცვლა, უნდა დაწავიკითხოთ სიტყვებისა, რომლებიც შეიცავს ც ასოფგერებს. დავიწყოთ ცული. ცული არის სამეურნეო იარაღი, სამუშაო იარაღი, რომლითაც აპობენ და ჭრიან ხეებს. ცულს მეორენაირად ნაჯახსაც უწოდებენ. ცელი. ცელი სამეურნეო იარაღია, რომლითაც ბალახს ჭრიან, ბავშვებო, ცელავენ ბალახს. შემდეგ ცხენი. ცხენი იცით, რომ შინაური ცხოველია. საცერი. საცერი არის, ბავშვებო, სამზარეულოს ნიუთი, რომელსაც აქვს ბადე და საცერის მეშვეობით დიასახლისები ცრიან მარილს, ფქვილს, სიმინდის ფქვილს და სხვადასხვა ბურღლეულს, ხო? საცერი შეიძლება იყოს არა მარტო საკვებისთვის განკუთვნილი, არამედ სამშენებლოთაც იყენებენ, ხო? ქვიშას ცრიან ხოლმე და სხვა რამეებშიც გამოიყენება, ანუ საყოფაცხოვრებო ნიუთია. გავაგრძელოთ კითხვა. ცარცი. ცა. აი ერთმარცვლიანი სიტყვაა ცა. გავაგრძელოთ, ახლა წინადადებები წავიკითხოთ. ცხენი გარბის. ცხენი გარბის. ორ სიტყვიანი წინადადებაა და პირველ სიტყვაში არის ასოფგერა ც. გავაგრძელოთ. ცხვარი ბღავის. ცხვარი
ბღავის, ესეც ორსიტყვიანი წინადადებაა და აქაც პირველ სიტყვაში შევხვდა ასოგერაც. გავაგრძელოთ: ცული პავლესია. ცული პავლესია. ორსიტყვიანია და ანალოგიურად ესეც აქაც ასოგერა გვხვდება პირველ სიტყვაში. გავაგრძელოთ: კობა ცირას ძმაა. აი, ეხლა კი შევხვდა უკვე სამ სიტყვიანი წინადადება და ცლასობგერა შევხვდა მეორე სიტყვაში და არა პირველ სიტყვაში. გავაგრძელოთ კითხვა: ციცო ციალას დაა. ესეც სამ სიტყვიანი წინადადება და განსხვავებით წინადადებისგან მასში ორ სიტყვაში შევხვდა ცლასობგერა და პირველ სიტყვაში ორი ც ასობგერა მონაწილეობს. ვაგრძელებთ კითხვას: კვი ცი ცხე ნის ნა ში ე რი ა. კვი ცი ცხე ნის ნაშიერია. ნაშიერია ნიშნავს შვილი, არა ბავშვებო? ცხოველების შვილებს ნაშიერები ქვიათ. კვი ცი ცხე ნის ნაშიერია. აი, ესეც სამ სიტყვიანია ეს წინადადება და ორ სიტყვაში, პირველში და მეორეში შევხვდა ასობგერა ც. შემდეგ: მეცხვარე ცხვარს მთაში მიერეკება. მეცხვარე ცხვარს მთაში მიერეკება. აი, ახლა კი შევხვდა ჩვენ უკვე ოთხ სიტყვიანი წინადადება და რომელ სიტყვებშია ცლასობგერა? პირველში და მეორეში. დააკვირდით კარგად? გავაგრძელოთ: მურა ფარის ერთგული გუშაგია. მურა ფარის ერთგული გუშაგია. გუშაგი ნიშნავს დარაჯი, დარაჯობს ფარას. მურა, მურა ძაღლის სახელია, ხო? აი, ამ ოთხ სიტყვიან წინადადებაში დააკვირდით კარგად, თუ შევხვდა ცლასობგერა, რა თქმა უნდა არ მონაწილეობს აქ ცლასობგერა. გავაგრძელოთ კითხვა ახალი აბზაციდან: ცული და ცელი სამუშაო იარაღებია. ცული და ცელი სამუშაო იარაღებია. აქ ჩაბეჭდილშია შეცდომა ია. აქ ა უნდა ეწეროს ბავშვებო, უბრალოდ ეგ ბეჭდის დროს არის შეცდომა დაშვებული. ამ წინადადებაში, ხუთ სიტყვიან წინადადებაში, ცლასობგერა შევხვდა პირველში და მესამე სიტყვაში. სიტყვაში ცული, სიტყვაში ცელი. გავაგრძელოთ კითხვა: ცელით ბალახს თიბავენ, ცულით კი შეშას აპობენ. ცელით ბალახს თიბავენ, ცულით კი შეშას აპობენ. აი, რატომ არ გავჩერდი აი ამ სასვე ნიშანთან? იმიტომ რომ ეს არის მძიმე და მძიმესთან არ ჩერდებით, მხოლოდ პაუზას ვაკეთებთ, შევყოვნდებით. მაგრამ წინადადება აქ არ მთავრდება მძიმესთან. ამიტომაც მეც არ შევჩერდი და წერტილამდე გავაგრძელე კითხვა. აბა დავთვალოთ, ამ წინადადებაში რამდენი სიტყვაა? 1 2 3 4 5 6 7. 7 სიტყვიანი წინადადებაა და ასობგერაც შევხვდა პირველში და მეოთხე სიტყვაში. დააკვირდით კარგად, თქვენ თვითონაც დაინახავთ თვალნათლივ. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენ აი ამ სურათების სიტყვების დასახელება, დამარცვლა და ამ სიტყვებში ყველაში მონაწილეობს ცლასობგერა. აბა კარგად დააკვირდით. აი, ეს ბავშვებო არის მერცხალი, დააკვირდით ფრინველი. მერცხალი. მერცხალი ძალიან ლამაზი და საინტერესო ფრინველია. და რითი არის საინტერესო მერცხალი? აბა მერცხალი რისი מחარობელია? თქვენ გეცოდინებათ ეს. რა თქმა უნდა, მერცხალი არის გაზაფხულის מחარობელი. როდესაც გაზაფხული დგება, პირველად მერცხალი გვამცნობს ამ წელიწადის დროის დადგომას, ხო? პირველად მერცხალი მოფრინდება თბილი ქვეყნიდან. ნახეთ, როგორი მაკრატელი ვიტკუდია, ამიტომ ეძახიან მერცხალს კუდ მაკრატელას. მოდით ახლა დავმარცვლოთ სიტყვა მერცხალი. მერ ცხალი.
რომელ მარცვალშია ცასობ გერა პირველში, მეორეში თუ მესამეში. Რა თქმა უნდა, მეორე მარცვალშია ცასობ გერა. Გავაგრძელოთ წაკითხვა. ეს არის ჯარისკაცი, ნახეთ, ბავშვებო, დარაჯობს, აი რაღაც უკან მონუმენტი დგას და დარაჯობს მას, ანუ გუშაგი. აი ჩვენ ხო შევხვდა იქ მურა გუშაგიაო, აი აქ ეს ჯარისკაცი გუშაგია რაღაც ნაგებობის, არა, ანუ დარაჯია, დარაჯობს მას, იცავს. დავმარცვლოთ სიტყვა ჯარისკაცი, ჯარისკაცი. რამდენი მარცვლისგან შედგება ეს სიტყვა? დიახ, 4 მარცვლისგან. და რომელ მარცვალშია ცასობ გერა? მეოთხე მარცვალშია ცასობ გერა. კარგი. შემდეგი მოდის ცარცი. ცარცი თქვენ იცით უკვე ყველამ ძალიან კარგად, ცარცით წერთ დაფაზე და ცარცი ძალიან საჭიროა ყოფა ცხოვრებაში, ხო? იმისათვის რომ წეროთ. ცარცი. ცარცი შეიძლება დაიმარცვლოს ასე. ცარცი. დააკვირდით კარგად, ამ სიტყვაში 2 ცასობგერა შეგხვდა. პირველი და მეოთხე ასობგერა არის ც. შემდეგი ცხოველი მოდის, ეს არის ცხოველი, დააკვირდით კარგად, ალბათ გეცნოთ, ხო? ეს არის ციყვი. დიახ, ციყვი გარეული ცხოველია. და ის რითია განსაკუთრებული, რომ მას აქვს ძალიან ლამაზი ბეწვი, განსაკუთრებით კუდზე, არა? ციყვს რა უყვარს? ციყვს უყვარს თხილი და კაკალი, ასევე გირჩებიც. კარგი, მოდი ახლა დავმარცვლოთ სიტყვა ციყვი. ციყვი, 2 მარცვლიანი სიტყვა, ციყვი. გადავინაცვლოთ შემდეგ სურათზე. აი ეს არის ცა, ბავშვებო, ცის სურათია მოცემული, აი ღრუბლიანი ცა. სიტყვაში ცა არის 1 მარცვალი. 1 მარცვალი, რადგანაც 1 ხმოვანია ა. შემდეგი მოდის ცოცხი. ცოცხიც არის საყოფაცხოვრებო ნიუთი, რომლითაც გვიან რაღაცა ნაწილს, ხო? ეზო იქნება, ოთახი იქნება თუ სხვადასხვა ტერიტორიას დაგვის გვიან, ხო? და ამისთვის გამოიყენება ცოცხი. დავმარცვლოთ სიტყვა ცოცხი. ცოცხი, 2-მარცვლიანია ეს სიტყვა და აქაც 2 ც ასობგერა მონაწილეობს. შემდეგ მოდის აი ესეთი ლამაზი ცხოველი, ეს არის ცხენის ნაშიერი. ჩვენ ტექსტში შეგხვდა ცხენის ნაშიერს კვიცი ქვიაო. აი ზუსტად ეს არის კვიცი. პატარა ცხენი, ცხენის შვილი, კვიცი. მოდი დავმარცვლოთ სიტყვა კვიცი. კვიცი, 2-მარცვლიანია და მეორე მარცვალშია აქაც ც ასობგერა. და აი ეს არის, ნახეთ, გვიჩვენებს ცერი. ცერი თითი, ჩვენ თითებზე რომ ვისაუბრეთ, იქ მე აგიხსენით, რომელი თითი იყო ცერი. აი ეს თითი, ყველაზე მოკლე თითი არის და მსხვილი თითი არის ცერი თითი. დავმარცვლოთ სიტყვა ცერი, ცერი. ესეც 2-მარცვლიანი სიტყვა. კარგით. ეხლა გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე. ნახეთ, აბა აი ამ ბადეში ჩვენ უნდა ვეცადოთ და წავიკითხოთ ეს წინადადება და თან უნდა კარგად დავაკვირდეთ. რამდენი ასობგერა, რამდენი უჯრაა გამოტოვებული ამ ასობგერებს შორის, რამდენი სიტყვა და წინადადების ბოლოს რას დავწერთ. კარგი, წავიკითხოთ, ხო? ერთად წავიკითხოთ. კვიცი, ცხენის ნაშიერია. კვიცი ცხენის ნაშიერია, რომ ეს წინადადება ჩვენ ტექსტში შეგხვდა. სამ სიტყვიანი წინადადება. კარგი. ეხლა მოდით ჩვენ თავად ვისწავლოთ ც ასობგერის დაწერა და ასევე წინადადების დაწერა. აბა, ურადღებით აქ ჩვენს დაფაზე მოცემულია ესეთი უჯრები და ჩვენ უნდა ჩავწეროთ ც ასობგერა. ც ასობგერა იწერება ბავშვებო 2 უჯრაში და იწყება მთავარი უჯრიდან. აი მთავარი უჯრიდან ვიწყებთ, ნახეთ, რკალისებურად ჩამოვდივართ, მოვამრგვალებთ, ნახეთ. აი ესე იწერება ც ასობგერა. მე კიდევ ერთხელ გიჩვენებთ, ნახეთ. თქვენც იმედი მაქვს, რომ ლამაზად გამოგივათ. აი ასე იწერება ც ასობგერა. ეხლა მოდი დავწეროთ წინადადება. ავარჩიოთ ჩვენი ტექსტიდან მოკლე წინადადება, 2 სიტყვიანი. ასეთი წინადადება, აი პირველი მაგალითად, ცხენი გარბის და დავწეროთ ეს წინადადება ბადეში.
გვესმის სიტყვა ცხენი და გვესმის მარცვალი ცხე. მოდი დავწეროთ მარცვალი ცხე. ც ხ ე მერე გვესმის მარცვალი ნი ნ დავწერეთ სიტყვა ცხენი. მეორე სიტყვა გარბის. აუცილებლად უნდა გამოვტოვოთ სიტყვის შემდეგ ორი უჯრა. და დავწეროთ გარ. პირველი მარცვალი გვესმის გარ. გარ და მეორე მარცვალი გვესმის ბის. წინადადების ბოლოს დავსვათ წერტილი. აი დავწერეთ წინადადება ცხენი გარბის. კარგით. ეხლა ამ წინადადებას თქვენც იმედი მაქვს დაწერთ თქვენ სავარჯიშო რვეულებში რამოდენიმეჯერ და ივარჯიშებთ წერაში. სანამ დაგემშვიდობებოდეთ ჩემო კარგებო, მინდა ენის გასატეხი შემოგთავაზოთ, რომელიც ცასობგერაზია, ცასობგერისთვისაა განკუთვნილი. ენის გასატეხი კი ასე ჟღერს. ცივი, ცვარი, ცვივა, ციდან, ცივა, ცივა, ციდა, ციндалს. ცხიკ და ცხიკო, აცემინებს, ციცკნა, ცხვირი, გაუციუდა. აი ნახეთ, ყველა სიტყვაში თითქმის მონაწილეობს ც ასობგერა და თქვენს ხშირად რომ იტყვით, სწრაფად რომ იტყვით, ამ ასობგერას უფრო ადვილად წარმოთქვამთ. და კიდევ მინდა შემოგთავაზოთ ანდაზა, რომელიც ც ასობგერით იწყება. ანდაზა კი ასე ჟღერს. ცხვარი, ცხვარიაო, მაგრამ თუ გაცხარდა, ცხარიაო. ცხარიაო ნიშნავს ბრაზიანიაო. რას ნიშნავს იცით ეს ანდაზა? აი მაგალითად ადამიანი, რომელიც ცხვარივით თვინიერია და წყნარია, ის არ უნდა გავაბრაზოთ და არ უნდა გავაღიზიანოთ, იმიტომ რომ ის შეიძლება მართლაც ძალიან ბრაზიანი იყოს, ვერ მოითმინოს და მოთმინებასაც თავისი საზღვარი აქვს, ხო? და როგორც ცხვარს რო გააბრაზებ, ის ხო ძალიან მშვიდი და თვინიერია, თუ ძალიან გააბრაზე, მას პატარა რქებიც აქვს და გამოქანდება და რქები დაგეჯახება და გატკენს რაღაცას. ასევია ადამიანიც. თვინიერი და წყნარი ადამიანი თუ გააბრაზე, ის ძალიან ცხარი და სასტიკი კი ხდება. ამიტომ უნდა ვეცადოთ ჩვენ, რომ არავინ არ გავაბრაზოთ, არა მარტო ცხვარივით ადამიანები, არამედ ვიყოთ მშვიდები, წყნარები და გვიყვარდეს ერთმანეთი. კარგით, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მანამდე მე თქვენ ერთი სავარჯიშო მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც დარწმუნებული ვარო ძალიან მოგეწონებათ. აბა დააკვირდით აი ამ სავარჯიშოს. აქ ნახეთ ბავშვებო, პირველ ცარიელ უჯრებში უნდა ჩავწეროთ ჩვენს მიერ ნასწავლი თანხმოვნები და უნდა მივიღოთ სიტყვები, რომლებიც ბოლოვდება ყველა სიტყვა, ოთხივე სიტყვა უნდა დაბოლოვდეს ული, ულით. აი პირველ სიტყვას მოგეხმარებით მე და დანარჩენი თქვენ თვითონ მოიფიქრეთ, ხო? მაგალითად მოვიფიქრე მე ასობგერა გ. ასობგერა გ ხო ნასწავლი გვაქვს. აი ხლა ჩავწერ მე ამ ასობგერას ცარიელ უჯრაში. აი ასე. ნახეთ, გ ული. მივიღეთ სიტყვა გული. თქვენც მოიფიქრეთ თანხმოვნები ჩასვით ცარიელ უჯრაში, ისეთი თანხმოვნები, რომ სიტყვა გამოვიდეს ულით დაბოლოებული. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ და შეგახსენებთ, რომ ჩვენი შემდეგი შესასწავლი ასობგერა არის ტ ასობგერა. გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.